Solduri, șeptirul oba cartul, iot ne bistuiz da sa aici, omșene blobis nebartoa. Rasa șene psurusati smokala ki sputumili compania, batumi scuela ze dvira dvira bulubanșir. De pe aici, roșie, iti de pe aici, da, este ahar el rot, atracta interesa pe copilul polusati smokala kebis. Sulebe vitau da cu scodex și vișe, heba saval de bulo samhedro samsahuri, dar atom a critică pe expertebi ahal canonus. Cartul este destul de cinemat. Ara, ca ara, ara vitare, survili rom, sa cartul de scaldă, zliet, zliet, jari. Call center-ების სკანდალი და BBC ჟურნალისტური გამოძიება მსოფლიო მედია გიგანტის ყურადღების ცენტრში საქართველოს და აქ მოქმედი ორგანიზაციები არიან. თაღლითური სქემის სათავეში კი ბრიტანული გამოცემა თავდაცვის ყოფილ მინისტრს დავით კეზერაშვილს ასახელებს. გამომძიებელი ჟურნალისტები არ მალავენ, რომ პირდაპირი სამხილები დევნილი ბიზნესმენის წინააღმდეგ არ არსებობს, თუმცა მძიმე ბრალდებას კონკრეტული არგუმენტებით ამყარებენ. Თავდაცვის ყოფილი მინისტრი სტატიაში ქსელის ორგანიზებასთან არის დაკავშირებული. გამომძიებელი ჟურნალისტები წერენ, რომ კეზერაშვილის წინააღმდეგ პირდაპირი ფაქტები არ აქვთ, მაგრამ მათი შეფასებით ყველა სხვა არგუმენტს სწორედ დევნილ ბიზნესმენამდე მიუყავართ. ჟურნალისტები ასეთ ფაქტებად სოციალურ ქსელში თავდაცვის ყოფილი მინისტრის აქტივობას ასახელებენ, ასევე საუბრობენ გლობალური ქსელის რამდენიმე თანამშრომლის მონათხრობზე და კეზერაშვილის ახლობლობაზე სქემაში ჩართული კომპანიების წარმომადგენლებთან. ჩვენ ჟურნალისტი დია მამისეიშვილი შემოგვიერთდება ახლა თემით პირდაპირ ეთერში. დია, რა სქემას აღწერენ პირველ რიგში ბრიტანელი ჟურნალისტები და რა მტკიცებულებები აქვთ მათ? Დავიწყოთ იმით, როგორ მუშაობს სქემა, რას ამბობს ბრიტანული მედია. საგამოძიებო რეპორტაჟიდან პირდაპირ ირკვევა, რომ ეგრეთ წოდებული call center-ების თანამშრომლები სოციალურ ქსელებში ათავსებდნენ ინფორმაციას, არეკლამებდნენ სხვადასხვა ცნობებს და იქ აკვირდებოდნენ, ვინ გამოხატავდა ინტერესს. მას შემდგომ, რაც პოტენციურ მსხვერპლს იპოვიდნენ, უკვე ოპერატორები ურეკავდნენ ადამიანებს, სთავაზობდნენ ძალიან სარფიან გარიგებებს, რომ კონკრეტული ფულის დაბანდების სანაცვლოდ ისინი მიიღებდნენ მოგებას. თუ კონკრეტულ პირს დაითანხმებდნენ, უკვე მისი მხრიდან ხდებოდა ინვესტიცია და პირდებოდნენ, რომ დღიურად 90%-იანი მოგება ექნებოდა, თუმცა მას შემდგომ, რაც გადახდა ხორციელდებოდა მსხვერპლის მხრიდან, ეს ფული იკარგებოდა და ქრებოდა სხვადასხვა ანგარიშებზე. ისახებოდა ეს თანხა, თუმცა კვალიც და დანაშაულის სქემაც უკვე ბუნდოვანი ხდებოდა. სწორედ ასეთია ის სქემა, რომელსაც აღწერს ბრიტანული მედია. BBC წერს, რომ ამ სქემის, ამ გლობალური თაღლითური სქემის სათავეში არის თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით კეზერაშვილი და ასევე ასახელებენ რამდენიმე ქართველს, რომელიც ძალიან აქტიურად იყო ამ დანაშაულში ჩართული. რა არგუმენტები აქვს დავით კეზერაშვილის შემთხვევაში? BBC და საგამოძიებო რეპორტაჟის ავტორები პირდაპირ წერენ, რომ არსებობს რამდენიმე ადამიანის მონათხრობი, ვინც ამ გლობალურ ქსელში იყო ჩართული და ვინც იყო თანამშრომელი ეგრეთ წოდებული call center-ების. ისინი პირდაპირ ყვებიან, რომ დავით კეზერაშვილთან ჰქონდათ კომუნიკაცია. პარალელურად ამ საგამოძიებო რეპორტაჟში არის ის ფაქტიც მოყვანილი არგუმენტად, რომ დავით კეზერაშვილის მფლობელობაში მყოფი კომპანიებიდან ხდებოდა ეგრეთ წოდებული call center-ების მართვა. ასევე გამომძიებელი ჟურნალისტები ეყრდნობიან იმ საჯარო ინფორმაციას, რომელსაც არეკლამებდა, როგორც თავად ამბობენ, დავით კეზერაშვილი. და ერთ-ერთი მტკიცე და მთავარი არგუმენტი არის დავით კეზერაშვილის სანაცნობო წრე, მისი ნათესავები და ის ბიზნეს ორგანიზაციები, რომლებიც ამ სქემაში BBC-ს ცნობით ფიგურირებენ. BBC საქართველოს თავდაცვის ყოფილ მინისტრს ეგრეთ წოდებული call center-ების საქმის მთავარ ეჭვმიტანილად ასახელებს. ჟურნალისტური გამოძიება დღეს გამოქვეყნდა. გამოცემა დეტალურად ხსნის, თუ ვინ და როგორ ამუშავებდა გლობალური თაღლითობის სქემას, რომელიც მელტონ ჯგუფის სახელითაა ცნობილი და რომლის დამსახურებითაც ევროპელები გაძარცვეს. ირკვევა, რომ 152 კომპანია, რომელიც მელტონ ჯგუფში შედიოდა, სოციალურ ქსელებში არეკლამებდა ინფორმაციას ინვესტიციის სანაცვლოდ ფულადი სარგებლის შესახებ. დაინტერესებულ პირებს ოპერატორები ურეკავდნენ ფულის დაბანდებასა და დღეში 90%-იან მოგებას პირდებოდნენ. თუ მსხვერპლს დაიღოლიებდნენ, თანხას იღებდნენ, შემდგომ კი ეს ფული ისეთ ანგარიშებზე გადაქონდათ, რომ თანხაც და დანაშაულის კვალიც ერთდროულად ქრებოდა. ჟურნალისტური გამოძიება აჩვენებს, რომ ასეთ ეგრეთ წოდებულ call center-ებს საქართველოსა და უკრაინაშიც ამუშავებდნენ და ეს ოფისები კეზერაშვილს ეკუთვნოდა. ამ სქემის მთავარ შემსრულებლად რამდენიმე ქართველი სახელდება, ხელმძღვანელად კი თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით კეზერაშვილი. რატომ მიდის კვალი კეზერაშვილამდე? BBC რამდენიმე ფაქტორზე აპელირებს. მილტონთან დაკავშირებული კომპანიების რამდენიმე ყოფილმა თანამშრომელმა კონფიდენციალურად გვითხრა, რომ მათ ჰქონდათ პირდაპირი ურთიერთობა კეზერაშვილთან და იცოდნენ, რომ იგი მილტონ გრუპში იყო ჩართული.
გამოცემის მიხედვით საჯაროდ ხელმისაწვდომი დოკუმენტაცია, რომელიც ქსელთან კეზერაშვილის კავშირს ადასტურებს, არ აქვთ. Თუმცა ნათქვამია, რომ საბოლოო ჯამში Panama Papers-ის დოკუმენტებში მილტონის ქსელის მთავარი კომპანიის დამფუძნებლად ან აუქციონერად ჟურნალისტებმა კეზერაშვილის გვარს მიაკვლიეს. საგამოძიებო რეპორტაჟი ეყრდნობა სოციალურ ქსელში კეზერაშვილის აქტივობებსაც. David Kezerashvili ხშირად უწევს რეკლამას თაღლითური სავაჭრო პლატფორმების პოპულარიზაციას სოციალური მედიის პირად ანგარიშებზე. Business Ksellis საიტზე, LinkedIn-ზე მან გამოიყენა თავისი ანგარიში თითქმის ექსკლუზიურად სამუშაო ადგილების პოპულარიზაციისთვის და Milton-თან დაკავშირებული კომპანიების შესახებ პოსტების ინფორმაციის გასაზიარებლად. Არის კიდევ ერთი ფაქტორი. Ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრის მფლობელობაში მყოფი კომპანიები იმავე სერვერს იყენებდნენ, რომლის მომხმარებლებიც მხოლოდ ამ გლობალური თაღლითური ქსელის კომპანიები იყვნენ. Კეზერაშვილის საკუთრებაში არსებული რამდენიმე კომპანია იყენებდა კერძო L-Post-ის სერვერს, რომლის სხვა მომხმარებლები მხოლოდ Milton Group-ის კომპანიები იყვნენ. Კეზერაშვილი ეგრეთ წოდებულ call center-ებთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს. Თავდაცვის ყოფილი მინისტრი ამტკიცებს, რომ მსგავსი სქემა არასდროს დაუგეგმავს და არავინ გაუძარცვავს. Ამბობს იმასაც, რომ BBC-ს ჟურნალისტური გამოძიების საპასუხოდ სამართლებრივ ზომებს თავად მიმართავს. Minda kidev ertkhal moklet ganvatskhado rom ar maqs da arts mkhonia arasdros kavshiri BBC-s platformaze gamokveqnebul sagamozebo masalashi aghtseril egret tsodebul call centrebis sakitqdan miuxedavat imisa rom britaniatis sazugadoebrivi mauqsqebeli mimachnia magali jurnalisturi standartebis media sashvelebat esis shemtkhova rodisat chemtan dakavshirebul sakitqebze gamotsemastan maqs bevri shekitqva absoluturi pasqhisgeblobit vatskhadeb rom arasdros mimighia monatsleoba mzgavs sakmeebshi amitom ar vapideb uquradgebot davtovo is ziani rasats ეს მასალა მემაყენებს. მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც ჩემს წინააღმდეგ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ხორციელდება პოლიტიზებული მართვისაჯულება. ჩემი მონაწილეობით შექმნილი ტელეკომპანია ფორმულას წინააღმდეგ კი მართველი პარტიის მხრიდან კამპანიური ხასიათის შეტევა. Კიდევ ერთი მტკიცებულება თავდაცვის ყოფილი მინისტრის კავშირებია იმპირებთან, რომლებიც Milton-თან თანამშრომლობდნენ ან ამ ქსელში შემავალი კომპანიების დირექტორად გვევლინებოდნენ. BBC-მ გაარკვია, რომ ერთ-ერთი კეზერაშვილი სახლონათესავია. Კეზერაშვილი Facebook-ში მეგობრობს მინიმუმ 45 ადამიანთან, რომლებიც დაკავშირებულია Milton-ის ჯგუფურ თაღლითებთან და BBC-ს მიერ გამოვლენილი 4 ფიგურიდან ერთ-ერთი მისი ბიძაშვილია. Კეზერაშვილის გარდა მძიმე დანაშაულთან ჟურნალისტური გამოძიების შედეგად BBC-მ კიდევ 5 პირის კავშირი დაადგინა. ერთ-ერთი რატი ჭელიძია, რომელიც 10 წელზე მეტია შტატებში ცხოვრობს, ის კეზერაშვილთან თანამშრომლობს, პარალელურად ფლობს იურიდიულ ფირმას პავლე კუბლაშვილთან ერთად. ჭელიძეს ბრალდებაზე არ უპასუხია. მის ნაცვლად პოზიცია მისმა ბიზნეს პარტნიორმა და მეგობარმა პავლე კუბლაშვილმა დააფიქსირა. Რატის ვიცნობ ძალიან დიდი ხანია ვიცით, რომ ჩვენ კურსელები ვართ, მეგობრები ვართ, პარტნიორები ვართ, ჩემთან ერთად არის კომპანიაში. მე ვიცი რომ ის იურისტია. მათ შორის 2010 წლიდან მოყოლებული არის იმ საქმეებზე, რომელიც შეიძლება იყოს ბატონ კეზერაშვილთან დაკავშირებული. ეს ეხება სახელშეკრულებო სამართალს, ცივილსაც ეხება ისეთ საქმეებს და ამის იქეთ რაიმე შემხებლობა რატი ჭელიცის ან კონცენტრების ან ნებისმიერ სხვა კანონდარგვით გამორიცხავ პირადად. Rati Chelidzesთან ერთად თაღლითურ ქსელთან Milton ჯგუფთან BBC-ს ჟურნალისტური გამოძიების შედეგად დაკავშირებული არიან ბიზნესმენები: დავით თოდუა, გურამ გოგეშვილი, ჯოზეფ მგელაძე და მაიკლ ბენიამინი. დღეს არც ერთს არაფერი უთქვამს, თუმცა არქივში გასული წლის მასალა ინახება, სადაც ჯოზეფ, იგივე სოსო მგელაძე, მართავს ბრიფინგს და call center-ებთან კავშირს უარყოფს. ეს მას შემდეგ, რაც მის კუთვნილ ოფისში ჩხრეკა ჩაატარეს. Tamam, შემიძლია ვთქვა, რომ ჩემს არც ერთ კომპანიას არავითარი კავშირი არ აქვს call center-ებთან. Zogadat chveni kompaniya TM Property Plus da akireebs araert uzrav khonebas Tbilisi. Shesamosad am yurduli pirebis biznes sakmeanobis chemtan dakavshireba arasamartliani ikneba. Gadmoschen Kezerashvili kartul mkhares, amas parlamentis tamjdomare itkhovs. Otsneba BBC skandaluri gamodziebis shemdeg ambobs rom dadasturda. Kezerashvilma kartul jartan ertad rom evropeli pensionerebits gadartsva. David Kezerashvili aris shepharebuli evropul kveqnebs da ikidan ureps situatsias sakartveloshi. Me kide ertkhel იმედი მაქვს რომ ამ ხრივ შეხედავენ სერიოზულად ევროპელი ქვეყნები ამ საკითხს და დავით კეზერაშვილი გადმოიცემა საქართველოს იმისთვის რომ მან მოიხადოს საშველი.
Საპირისპირო ამბობს ნაციონალური მოძრაობა. Ოპოზიციურ პარტიაში აცხადებენ, რომ ჟურნალისტურ გამოძიებას სამართლებრივი ძალა არ აქვს. Ამბობენ იმასაც, რომ თუმტკიცებულებები იარსებებდა. Თავდაცვის ყოფილ მინისტრს ბრალს აქამდეც წარუდგენდნენ. Ამ ხელისუფლების სასამართლოს პირობებში, როდესაც მათ ყურადღება მოდუნებული ჰქონდათ 2017 წელს კეზერაშვილმა მოიგო ორი ინსტანციის სასამართლო, მაშინ როდესაც ტვ ფორმულა არ არსებობდა და რა განსხვავება არის დღეს, მაშინ როდესაც უკვე ტვ ფორმულა ეთერშია და მუშაობს და ფუნქციონირებს 2022 და 23 წელს რატო წააგო იგივე кейსები და თო კეზერაშვილმა იგივე სასამართლოში საქართველოში. აი ამ კითხვებს როდესაც დავუსვათ ჩვენ თავს, უკვე მთელი ეს ეგრეთ წოდებული ფაზლი დგება და ძალიან მარტივი გამოსაცნობია, რასთან გვაქვს საქმე მიზანმიმართულ ორგანიზებულ კამპანიასთან. ასეთი ინფორმაციები უკვე მათ შორის BBC-ს და სხვა საშუალებებს გამოქვეყნებული იყო მანამდეც. Და ხედავთ ჩვენ, რომ სამართალდამცავი ორგანოები, მათ შორის ევროპული ქვეყნების, ასეთ ინფორმაციაზე სათანადოდ ვერ რეაგირებენ და არ რეაგირებენ. ალბათ იმისათვის, რომ იმიტომ რომ შესაბამისი მტკიცებულებები, შესაბამისი დასაბუთებები ამ საკითხთან დაკავშირებით არ არსებობს. BBC სკანდალურ ჟურნალისტურ გამოძიებას ხატია დეკანოიძეც გამოეხმაურა. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრი და ახლა უკვე დამოუკიდებელი დეპუტატი. ნაციონალური მოძრაობის წევრების გარდა ყველა პოლიტიკოსი თანხმდება, რომ BBC გადაუმოწმებელ ჟურნალისტურ გამოძიებას არ გამოაქვეყნებდა. BBC როგორც მაუწყებელი არის ძალიან მნიშვნელოვანი დამოუკიდებლობის მქონე მაუწყებელი, რაც იმას გულისხმობს, რომ თავისთავად ის ინფორმაცია, რომელიც არის ამ საგამოძიებო მასალაში, არის ძალიან საყურადღებო. Და რა თქმა უნდა, BBC-ს როგორც დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხის სტანდარტით ფუნქციონირებადი მაუწყებლის მიმართ რაიმე სახის, ასე ვთქვათ, ეჭვები, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება იყოს ზედმეტი. კოლცენტრების საქმიანობა არის დანაშაულებრივი საქმიანობა და თუ ვინმე ეს სახელი და გვარი უკავშირდება ამას, ეს საკითხი უნდა იქნეს გამოძიებული. კოლცენტრებთან დაკავშირებული საქმე არის თავსახად დანაშაული და ამ საკითხთან დაკავშირებით გამოძიება უნდა ჩატარდეს, რაც შეეხება კონკრეტულად კეზერაშვილს. სამწუხარო ის არის, რომ მასთან დაკავშირებული მართსაჯულება, ისე როგორც ამ ქვეყნის მართსაჯულება ზოგადად, არის მიკორძოებული, არ არის დამოუკიდებელი, ამას მოწმობს სანქცირებული მოსამართლებიც არსებობაც ამ ქვეყანაში. მე დავით კეზერაშვილს ვურჩიე, რომ მისი პოლიტიკიდან შორს ყოფნა კარგი იყო, როგორც მისთვის, ისე ქვეყნის მომავლისთვის, ქვეყანაში ავტოკრატიის, დემოკრატიის შეცვლისთვის. ახლა კი ვურჩიო მათ, ვინც გამოსავალს და ახსნას ეძებს. მონსტრთან ბრძოლაში მონსტრს არ უნდა დაემსგავსო. ორმაგი სტანდარტებით მორალური უპირატესობა არ მოიპოვება. ამ ქვეყანაში აუცილებლად გაიმარჯვებს ღირსება და სიმართლე. ამ გამარჯვებას კი სჭირდება მართალი ხალხი, რომელიც სიტუაციას აფასებს ფაქტობრივი მოცემულობიდან და არა დავალებიდან გამომდინარე. BBC ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით კეზერაშვილი მხილებულია თაღლითური სქემის ხელმძღვანელობაში, რომლის დახმარებითაც კლიენტების მოტყუების ხარჯზე ეგრეთ წოდებულმა კოლცენტრებმა მილიარდ დოლარზე მეტი მიითვისეს. რეპორტაჟიდან ჩანს, რომ მოპარული თანხა კრიპტოსავალუტო ანგარიშებზე გადარიცხვით იმალებოდა და ასე დანაშაულის კვალიც ქრებოდა. ცოტა ხნის წინ ამ საკითხზე კომენტარი გააკეთა ამერიკის ელჩმა. საქართველოში კელი დეგნანი ამბობს, რომ ის ამ ჟურნალისტური გამოძიების დეტალებს არ იცნობს, თუმცა კიდევ ერთხელ ეს არის იმის დადასტურება, BBC ჟურნალისტური გამოძიება თუ რამდენად მნიშვნელოვანი და მთავარი როლის შემსრულებელია დამოუკიდებელი მედია. არ მომცემია საშუალება მომესმინა და წამეკითხა სრული ისტორია და დეტალების შესახებ ინფორმირებული არ ვარ. თუმცა ეს ისე ჟღერს, რომ ესაა მაგალითი და კიდევ ერთი შემახსენებელი, თუ რატომაა ღირებული და დამოუკიდებელი კომპეტენტური საგამოძიებო ჟურნალისტიკისა და დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანოების ქონა, რომლებიც შეისწავლიან მსგავს ბრალდებებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რათა უზრუნველყონ ხალხის უფლებების დაცვა. კეზერაშვილი ბრალდებებს უარყოფს, სხვა ფიგურანტები დუმილს ინარჩუნებენ, თუმცა ფაქტია, რომ საჯაროა ის ჟურნალისტური გამოძიება, რომლის ავტორიც არის BBC და ამ გამოძიების მიხედვით გაშიფრულია გლობალური თაღლითური სქემა. ირკვევა, რომ ამ დანაშაულის წყალობით კონკრეტულმა პირებმა მიითვისეს მილიარდზე მეტი ოდენობის თანხა და ეს თანხა საერთოდ გამქრალია მას შემდგომ, რაც მათ ფული მოიპარეს უკვე გაურკვეველ ანგარიშებზე გადარიცხეს. დიდი მადლობა, დაია მამისეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Investiția de amraval milioane a infrastructurii și proiecte corupției oligarhie bisanat. Flotajara și opoziția heli suple bis magal chinos neps rus businessmene ptengarhie bășia de nașaulebs. Salibauris mtaze sa tchorobeli complexis mșene blubis istoria gerbat murma mediam șem de kisarta șerso gamgirolobam șeis zavles da da adgines pacte birom lepsets politico se bikit hops suamen. Rogor mohtaro muzar mazar teritoria zem șene blubis nebartva companiam hold mas șem de gmigorat smisma damput znebleb macartulot nebas soliduri tanha șestile და ლეგალურია თუ არა რუსეთის მოქალაქეების ბიზნესი საქართველოში. Მართლ პარტიას განმარტებების გაკეთება არ სურს, მშენებლობა უახლოეს პერიოდში დაიწყება, ადგილობრივების პროტესტზე კი ხელისუფლება არ რეაგირებს. ნინო გაზდელიანი გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში, ნინო გისმენთ. Diana, როგორც ჩვენ განაცხადეთ, სწორედ საინტერესო არის ის გარემოება, თუ რა იკვეთება თანხის გადარიცხვასა და ნებართვას შორის, უკვე გაცემულ ნებართვას შორის. Პერიოდი არის ძალიან მოკლე, მას შემდეგ რაც 40,000 ლარი შესწირეს მართველ გუნდს, ამის შემდეგ უკვე რამდენიმე დღეში გაიცა კიდეც ნებართვა იმისათვის, რომ რუსეთის მოქალაქეების მფლობელობაში არსებულმა კომპანიამ დაიწყოს მშენებლობა ბათუმთან ახლოს და აი ეს აჩენს ძალიან ბევრ ეჭს, რომ ეს არ იყო მხოლოდ უბრალოდ პოლიტიკური შემოწირულობა მართველი გუნდის სასარგებლოდ გაკეთებული, არამედ ამ ყველაფრის უკან შესაძლოა გარკვეული კორუფციის ნიშნებიც კი იკვეთებოდეს. ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი ბოლო შემოწირულობა მართველი გუნდის სასარგებლოდ გაკეთებული და ჩვენ ვიცით, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა სწავლობს ასეთ პოლიტიკურ შემოწირულობებს, კი დაინტერესდა ამისი გადარიცხვით და ამ მათაც გაუჩნდათ გარკვეულია გარკვეულწილად ეს ეჭვები და ახლა საერთაშორისო გამჭვირვალობა ფიქრობს, რომ აუცილებელია სუმცირე სამი უწყება დაინტერესდეს ასეთი ტრანზაქციით. შემოწირულობის ნაწილში ეს საქმე უნდა შეისწავლოს აუდიტის სამსახურმა, ხოლო რაც შეიძლება უკვე შემდგომ ნებართვის გაცემას და უკვე მშენებლობის დაწყებას, არის თუ არა გარკვეული კორუფციული გარიგება ნებართვის გაცემის კუთხით. ეს საქმე უკვე უნდა შეისწავლოს როგორც პროკურატურამ, ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულმა სააგენტომ. ორგანიზაცია უახლოეს დღეებში მიმართავს სამივე უწყებას, თუმცა ჯერჯერობით უნებრივია ჩვენ ვერ ვიტყვით დაინტერესდება თუ არა ეს სამივე სტრუქტურა იმისათვის, რომ ეს საქმე დეტალურად შეისწავლოს და გამოავლინოს არის თუ არა და იკვეთება თუ არა კორუფციული გარიგება. Salibauris მაღლობზე 15941 კვადრატულ მეტრზე მრავალ ფუნქციურ კომპლექს რუსეთის მოქალაქეების საკუთრებაში არსებული კომპანია აშენებს. H Group Development 2019 წელს დაფუძნდა, თუმცა ხელვაჩაურის სოფელ Salibauri-ში განაშენიანების გეგმის ნებართვა სულ ცოტა ხნის წინ მიიღო. H Group Development-ის 90% რუსეთის მოქალაქეების საკუთრებაშია. Წილის 50% ფლობს მარეტა დოლგიევა, 40% მაგომედ ჩაბიევი, 10% კი საქართველოს მოქალაქე ქე მერაბ ხონელია. კომპანიის დირექტორია მარინა დიხტიარევი. Სწორედ მან მიმართა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მერიას განაშენიანების გეგმის დამტკიცების მოთხოვნით. დოკუმენტაციაში ასევე მითითებულია, რომ ტერიტორიის მფლობელიც ის არის. დღეს იგი ჩვენს გადამღებ ჯგუფს სამსახურში არ დახვდა. Არის ყველა შეულებაში არის აღდგომის მერე შეიძლება რომ ეს ქაბატონი მარინა ბახტიევა სადა არ არის არ იმყოფება საქართველოში არ არის თუ ბათუმში არ არის ბათუმში არის შეიძლება საქართველოში არ ვიცი ვერ გეტყვი მარინა დეხტიარევი ქართული ოცნების შემწირველია, სწორედ ეს აჩენს კითხვებს. მან 25 ნოემბერს მართველ გუნდს 20,000 ლარი შესწირა. ამავე დღეს ასევე 20,000 შესწირა ქართულ ოცნებას H Group Development-ის ერთ-ერთი მფლობელის მაგომედ ჩაბიევის ბიზნეს პარტნიორმა ჯონი ჯინჭარაძემ. ორ კვირაში კი ხელვაჩაურის საკრებულომ სოფელ Salibauri-ში განაშენიანების გეგმა დაუმტკიცა მარინა დეხტიარევს. მართველმა გუნდმა პროექტს სრული მხარდაჭერა გამოუცხადა. ოპოზიციის შეფასებით ამნაბიჯი ქართულმა ოცნებამ რუსული ქალაქის მშენებლობის ნებართვა გასცა. თავად მართველი გუნდის დეპუტატებმა დღეს განმარტებების გაკეთება არ ისურვეს. Რაჯერო მოხელე ხერ და პასუხი უნდა გაგვცეთ, ეს არის საკრებულოს გადაწყვეტილება და Salibauri-ში უნდა აშენდეს დიდი პროექტი. Რა პროექტია? Და ვინ აშენებს აი ამ ტერიტორიაზე? დავასრულეთ კეთილდღეობაში. ქართული ოცნების შემომწირველია ამ პროექტის ხელმძღვანელი? Რამდენჯერ შემეკითხა ერთ-ერთი?
Ara, unde găbțeți pasuchiro? Chiar cu auzit, dar cum iei de găbțeți pasuchiro? De câmbierșe, să crebul o scule bază, gama uita nese să câte gând să chiluelat, da, mașină record investiția, își se mogu să rez, nunța rodis cu ina haos, să cartoloșe rusului pulit, și mod anele, că câte bulic argis să câme. Chrmac, corupțiul, care gebe să aș să cadgile, radican, pact obrivat, rusului halake, și îndeba, șuagulaj, arașe, sau câte sau adgilas, da, amas, cartul ma oțnebam, pionerul lui Scotebit, auzi, a helda, da, uci eram har. Როგორც გამოცემა ბათუმელებმა გაარკვია სალიბაურის მაღლობზე იგეგმება მრავალ ფუნქციური საცხოვრებელი დამხმარე და კომერციული ობიექტების ასევე რესტორნისა და სავარჯიშო დარბაზის მშენებლობა. Ადგილი კარგად ჩანს ბათუმის ბულვარიდან და ქალაქის მთავარი შესასვლელიდან. Თავად მაღლობიდან კი ჩანს ზღვის ხედი და ზღვისპირა ქალაქი. Ამ ყველაფრის გათვალისწინებით ბინები ძვირადღირებულია და ერთი კვადრატული სპასი 5000 ლარიდან იწყება. ვინაიდან მშენებელ კომპანიასთან დაკავშირებულმა პირებმა სულ ცოტა ნისტინ ქართულ ოცნებას 40000 ლარი შესწირეს, ამ გადარიცხვით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დაინტერესდა და კითხვებიც გაჩნდა, რომ ბათუმთან ახალი საცხოვრებელი უბნის მშენებლობას რუსეთის მოქალაქეები სავარაუდოდ კორუფციული გზებით ცდილობენ. Politicuri შემოწირულობის განხორციელების თარიღი და გეგმის დამტკიცება მუნიციპალიტეტის მიერ მშენებლობაზე ეს თარიღები ერთმანეთთან ძალიან ახლოს არის, რაც საჩვენს ეჭვს, რომ შეიძლება შემოწირულობის მიზანი ყოფილიყო არა პოლიტიკური მხარდაჭერა, არამედ კონკრეტულად მიიღება გეგმის დამტკიცებისთვის ხელი შეწყობა, ხო, რაც კანონდაყოფა არ ჩნდება ეჭვი, რომ შეიძლება ეს თანხა რეალურად აქ დაინტერესება ყოფილიყო რუსეთის მოქალაქეების და არა პირადი დაინტერესება ამ ქართველი საქართველოს მოქალაქეების, ვინც უშუალოდ გააკეთა შემოწირულობა. Ქართული ოცნების შემწირველი მარინა დეხტიარევი H Group Development-ის გარდა დირექტორის პოზიციას იკავებს კიდევ ერთ კომპანიაში, რომელიც ბათუმში 40 სართულიან კომპლექსს აშენებს. კომპანია დაკავშირებულია როგორც H Group Development-ის ერთ-ერთ მფლობელთან მაგომედ ჩიბაევთან, ასევე ენვერ ცეცხლაძესთან. ის ასლან აბაშიძის უშიშროების მინისტრის სოსო გოგიტიძის დისშვილია. Visi compania, vin are chemtronele am companiis. Me, vina pe zâmbet, gata, pasul. Enverțeți ca de am compania și ea. Am compania și am pus. Arbiți, nu, arți un proces, arți un proces, arți un metru, e bitivara, ca mosulita, arbiți. Obzantit, alt gomismer. Გამოცემა ბათუმელების ინფორმაციითვე თითქოს წლების წინ ჩამორთმეული ტერიტორია ენვერ ცეცხლაძემ საეჭვო გზებით დაიბრუნა. კითხვებს აჩენს მშენებლობის პროცესში მოპოვებული ნებართვებიც. Საიდუმლო მასალების მორგი გაჟონვის ფაქტი მსოფლიო მასშტაბის სკანდალი ხდება. შეერთებულ შტატებში გამოქვეყნდა რამდენიმე ათეული დოკუმენტი, რომელიც ძირითადად ამერიკის მოკავშირეების საქმიანობას და უკრაინაში მიმდინარე ომს ეხება. მასალებში აღწერილია უკრაინის არმიის რიცხოვნობა, შეიარაღება და ტაქტიკური მოქმედებების შესაძლო გეგმებიც. სრულიად საიდუმლო მასალების კიდევ ერთ ნაწილში კი სამხრეთ კორეისა და ისრაელის მაღალჩინოსნების საუბრები და გადაწყვეტილებები მოხდა. ვაშინგტონმა ამ ფაქტზე უკვე დაიწყო გამოძიება. ქვეყნის ადმინისტრაცია მასალების ნაწილის ავთენტურობას ფაქტობრივად ადასტურებს და ამბობს, რომ გამოძიება ბოლომდე მივა და გაჟონვის ორგანიზატორები აუცილებლად დაიშჯებიან. ჩვენ ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი სწავლობს საიდუმლო ფაილების გაჟონვის საქმეს და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ბატონო, ახლა მსოფლიო მედიის ყურადღება სწორედ საიდუმლო ფაილების გაჟონვაზეა კონცენტრირებული. ვიკილიქსის შემდეგ ეს ყველაზე მასშტაბური გაჟონვაა, შესაბამისად ინტერესი მის მიმართ არის ძალიან მაღალი. მით უფრო რომ ინფორმაციის უდიდესი ნაწილი რუსეთ-უკრაინის ომს უკავშირდება, სადაზვერო ინფორმაციის ნაწილი გარკვეული დროის განმავლობაში სოციალურ ქსელში ხელმისაწვდომი იყო, შესაბამისად ისინი მოწინააღმდეგის, ანუ რუსეთის ხელშიც მოხვდა. შეერთებულმა შტატებმა დოკუმენტაციის ნამდვილობა დაადასტურა ნაწილის, თუმცა თქვა, რომ გაჟონვას გავლენა უკრაინული კონტრშეტევების წარმატებაზე არ და ვერ ექნება, რადგან პენტაგონი შეიმუშავებს ახალ გეგმას, რომელიც ომში უკრაინის გამარჯვებას უზრუნველყოფს. დარწმუნებული ხართ, რომ გაჟონილი ფაილები იმაზე მეტ დოკუმენტაციას არ შეიცავს, ვიდრე გამოქვეყნდა? ჩვენ არ ვიცით, ნამდვილად არ ვიცით. უკვე რამდენიმე დღეა პენტაგონიდან გაჟონილი საიდუმლო ფაილების საქმე შეერთებული შტატების მთავარი საგამოძიებო უწყება და პარტნიორები სწავლობენ. ვიკილიქსის შემდეგ ყველაზე მასშტაბური ინფორმაციის გაჟონვის შესახებ ინფორმაცია მიმდინარე კვირას გავრცელდა. სოციალურ ქსელ დისკორდში 53 ფაილი აეტვირთა, რომელთა უმრავლესობა სახელმწიფო საიდუმლო შემცველ ინფორმაციას მოიცავს. მათ შორის ყველაზე სენსიტიური ნაწილი რუსეთ-უკრაინის ომის სადაზვერო ინფორმაციას უკავშირდება.
Președintele informirebulia mas perioada tăcno bez gasul cu jasă de sat scolam gavi getrom răgat documente biz gajonu am ochta. Isem telishabati cu risca malubashi cu informirebuli da contacti cu aeronulii usab tu abisă că trebșe oficialul pireptan. Cu un aruitit vint gasam isucan. Aruitit ce sa zlo motivi ce sa heb. Es informatii arali sa zuga doi brui ganhelu isagani. Gajonili paile bisum brable subat februari martis perioadi tarix de bada mati zirta din atele ruse ucraini somi ce sa heb criticul imnișolo bisa da zvero informatia Machorisa detaluri ცნობები კონტრშეტევების სამზადისის შესახებ. Პენტაგონის ერთ-ერთი ფაილი შეიცავს ინფორმაციას უკრაინული დანაყოფის რიცხოვნობის აღჭურვილობისა და ბრძოლის ტაქტიკის შესახებ. ასევე ფაილებიდან ირკვევა, რომ შეერთებული შტატები ინფორმაციას აგროვებს არა მხოლოდ მოწინააღმდეგებზე, არამედ მოკავშირეებზეც და უსმენს სამხრეთ კორეის, ისრაელისა და უკრაინის წარმომადგენლებს. დღეს შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ფაილების ნაწილის ავთენტიკურობა ფაქტობრივად დაადასტურა და თქვა, რომ გამოძიება არ დასრულდება მანამ, სანამ არ იპოვიან საიდუმლო ფაილების გაჟონვაში მონაწილეები. Საიდუმლო დოკუმენტების გაჟონვის შესახებ გამოძიება გაგრძელდება იქამდე, სანამ ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება არ გაარკვევს, ვინ გაასაჯაროვა ისინი. Ჩვენ გავაგრძელებთ გამოძიებას და გადავატრიალებთ ყველა ქვას, სანამ არ ვიპოვით წყაროს და გაჟონვის მასშტაბებს. Ჩვენ ვიცით, რომ დოკუმენტების გამოქვეყნება მოხდა 28 თებერვალსა და 1 მარტს, თუმცა არაფრის თქმა არ შეგვიძლია იმასთან დაკავშირებით, გამოქვეყნდა თუ არა უფრო ადრე სხვა დოკუმენტებიც. Ეს გამოძიების შედეგად გაირკვევა. Კიდევ ერთი დოკუმენტი დეტალურად აღწერს სამხრეთ კორეის ეროვნული უსაფრთხოების ორი მაღალჩინოსნის დიალოგს, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების მიერ უკრაინაში გასაგზავნი საბრძოლო მასალის მოთხოვნით შეშფოთებულები არიან. ასევე გავრცელდა ინფორმაცია ისრაელის მოსადის შესახებ, რომელიც მხარს უჭერს ახალი მთავრობის წინააღმდეგ საპროტესტო აქციებს. ორივე ქვეყნის წარმომადგენლობამ უკეთქვა, რომ გამოქვეყნებული ფაილების ნაწილი ფაბრიკაციაა, თუმცა შესაძლოა მოწინააღმდეგე მხარემ ისინი დეზინფორმაციის მიზნებისთვის გამოიყენოს. Am gajonuis ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სწორედ ის არის, რომ ის მოიცავს როგორც რეალურ მონაცემებს, ასევე მონაცემებს, რომლებიც არ შეესაბამება სიმართლეს. Ჩვენ ვიცით, რომ ეს ფაილები მოწინააღმდეგის ხელში მოხვდა. Შესაბამისად, ახლა უნდა ველოდოთ, რომ შესაძლოა ამ დოკუმენტების გამოყენებით ახალი დეზინფორმაციული კამპანია დაიწყოს. მნიშვნელოვანია, რომ ფაილები შეიცავს ინფორმაციას, რომელიც ჩვენ მოკავშირეებს და მათ შიდა საქმეებს უკავშირდება. ცხადია, რომ ეს განსაკუთრებული საიდუმლო შემცველი დოკუმენტაციაა და ისინი საჯარო სივრცეში არ უნდა მოხვედრილიყო. Pentagonis gajonvis shemdeg ukve shedga komunikatsias sakhmtsipom divantsa da Ukrainis sagareo sakmeta ministr shoris. Antony Blinkenma ukrainul mkhares daudastura, rom sheertebuli shtatebi omshi mqopi kveqnis tavar dasaqnedan darcheba da sheimushoveps kontrshetebebis akhal gegmas. Prezidentul Konda comunicația Dimitro Kulebastan, ჩვენ განვიხილეთ უკრაინული კონჩეტევების ახალი სტრატეგიები და ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის საკითხები. დაუდასტურა, რომ ჩვენ დავეხმარებით უკრაინას იმდენ ხანს, რამდენიც საჭირო იქნება ეფექტური კონჩეტევების განსახორციელებლად. Თავის მხრივ, საიდუმლო ფაილების გაჟონვას გამოეხმაურა კრემლის პრესპიკერი დიმიტრი პესკოვი. მოსკოვი ამტკიცებს, რომ რუსეთმა ნატოს წევრი ქვეყნების საომარ მოქმედებებში ჩართულობის შესახებ მანამდე ცოდა, სანამ ამერიკული საიდუმლო დოკუმენტები გასაჯაროვდებოდა. Როგორც ყველა სხვა, ჩვენ არ ვიცით, რა სანდოობის ხარისხი აქვს ამ დოკუმენტებს, მაგრამ მათი უგულებელყოფის შემთხვევაშიც კი ამ დოკუმენტების გამოჩენამდე დიდი ხნით ადრე ჩვენ ჰქონდა და გვაქვს ინფორმაცია, რომ ნატოს ქვეყნებიდან ბევრი მებრძოლი, მათ შორის დიდი ბრიტანეთიდან, მონაწილეობდა საომარ მოქმედებებში. საიდუმლო ფაილების გაჟონვის მიუხედავად, ოფიციალური კიევი ამბობს, რომ უახლოეს თვეებში შემუშავებული იქნება კონტრშეტევების ახალი სტრატეგია, რომლის მთავარი მიზანიც სამხრეთ ფრონტის გარღვევა და ტერიტორიების დეოკუპაცია იქნება. Კიდევ ერთი უმაღლესი ჯილდო საქართველოს მესამე პრეზიდენტს, ამჯერად ჯილდოს მიხეილ სააკაშვილს პოლონეთი გადასცემს. ლეხ კაჩინსკის სახელობის პრომეთეს ორდენს მესამე პრეზიდენტს თავისუფლებისთვის და რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში შეტანილი წვლილისთვის გადასცემენ. ცერემონია ვარშავაში სმოლენსკის ტრაგედიის 13 წლისთავისადმე მიძღვნილ ღონისძიებაზე გაიმართება. დაჯილდოებას ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, მიხეილ სააკაშვილის დედა, უკრაინისა და საფრანგეთის დელეგაციები და პოლონეთის ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრებიან. და რა ხდება ამ წუთებში? Și Varșava și Tatia Țoțonova guvertă Poloneti de Ambirda Pireteși. Ჩვენ რამდენიმე წუთში უკვე ველოდებით დაჯილდოების ცერემონიალის დაწყებას. დღეს ლეხ კაჩინსკის სახელობის პრომეთეს ჯილდოს გადასცემენ საქართველოს მესამე პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს, პოლონეთის ვიცე-პრემიერსა და ასევე ბრიტანეთის თავდაცვის მინისტრს ბენ უოლას. და ვინაიდან დღეს მიხეილ სააკაშვილი თავად ვერ ახერხებს, რომ მიიღოს დაჯილდოებაში მონაწილეობა, დღეს მის დამი განკუთვნილ ჯილდოს მიიღებენ გიული ალასანიას, საქართველოს მესამე პრეზიდენტის დედა, და ასევე ბერნარდ ანდრი ლევი, ფრანგი ინტელექტუალი და პოლიტიკური
filosofosi de ძალიან საგულისხმოა ის ფაქტი, რომ სწორედ ბერნარდ ანდრი ლევი მიიღებს მიხელ სააკაშვილის ჯილდოს, ვინაიდან ის ძალიან აქტიურად ადევნებს თვალს მესამე პრეზიდენტის პატიმრობასა და ჯანმრთელობის მდგომარეობას და ის მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ცალსახად საუბრობს იმაზე, რომ მიხელ სააკაშვილი არის პუტინის პირადი ტყვე და ის არის მოწამლული სწორედ რუსეთის ხელისუფლების მიერ და დღეს ბერნარდ ანდრი ლევისგან ჩვენ ველოდებით ასე ვთქვათ მიმართვის წაკითხვას, რომელიც მას ექნება მიხელ სააკაშვილისგან ის კლინიკა ვივა მედიდან უგზავნის მიმართვას პოლონელ საზოგადოებას და სწორედ ამ მიმართვას წაიკითხავს დღეს ბერნარდ ანდრი ლევი. დღეს ამ დაჯილდოების ღონისძიებაზე იმყოფებიან პოლონეთის მთავრობის წარმომადგენლები, მინისტრთა კაბინეტის წევრები, ევროპარლამენტარები, მათ შორის ჩვენ დღეს ვესაუბრეთ ევროპარლამენტარ ანა ფოტიგას, რომელიც პირდაპირ ამბობს და პასუხობს ახალისუფლებო პროპაგანდას თითქოს ეს ჯილდოები არის ნაყიდი. დღეს ანა ფოტიგა ამბობს, რომ შესაძლოა ვერ სურდეს ამ ჯილდოს ყიდვა, თუმცა პოლონეთი ასეთი მაღალი რანგის ჯილდოებს არანაირ ჯილდოს არ ყიდის და ეს ჯილდო ადამიანებს გადაეცემათ ასე ვთქვათ თავდადებული ბრძოლისათვის და რუსეთის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯებისთვის. Თქვენ იცით, რომ პოლონეთის საზოგადოება ჯერ კიდევ დაყოფილია გარკვეულწილად, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კონცეფცია პრომეთეუსის იდეის თავიდან დაიბადა პირველი მსოფლიო ომის შემდეგ და ძალიან პოპულარული იყო პოლონეთის მეორე რესპუბლიკის დროს. გარდა ამისა, ეს ეხება ქვეყნებს, როგორებიცაა საქართველო და კონცეფცია, რომელიც ეხება უკრაინასთან ძმობას, ურთიერთობების განახლებას. მე ვფიქრობ, პრეზიდენტ ლეხ კაჩინსკისა და საქართველოს მესამე პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის შორის თანამშრომლობა უზარმაზარი მნიშვნელობის იყო. მე მახსოვს მათი პირველი შეხვედრა როგორც პრეზიდენტების. ეს იყო 2006 წელს ვილნიუსში. შემდეგ პრეზიდენტი კაჩინსკი მიიწვიეს კიევში, რათა გუამის სამიც დასწრებოდა. ოთხი ქვეყანა, საქართველო, უკრაინა, მოლდოვა და აზერბაიჯანი თანამშრომლობდნენ ახლოს და ასევე პოლონეთიც ეხმარებოდა ამ თანამშრომლობას. მე ვნახე სააკაშვილი ცოტა ხნით ადრე, სანამ საქართველოში გაემგზავრებოდა და შემდეგ, როცა ის დააპატიმრეს. შევეცადე, რომ ციხეში მომენახულებინა, თუმცა საქართველოს ხელისუფლებამ ორჯერ მითხრა ამაზე უარი. თუმცა მე სხვა ოფიციალურ პირებს შევხვდი და ისე ჩანს, რომ მიხეილ სააკაშვილი ქართული ოცნებისთვის განსაკუთრებული პატიმარია. ახლა სულ უფრო იზრდება იმ ადამიანების რიცხვი, ვინც მის გათავისუფლებას ემხრობა და ვფიქრობ, უნდა მოვახდინოთ უფრო დიდი ზეწოლა საქართველოს მთავრობაზე, რომ მიხეილ სააკაშვილი გაათავისუფლონ. დასავლეთს ხედავთ, როგორი დაფასება არის იქიდან. წარმოიდგინეთ, კი ვარ მართალია ოლიგარქი, მაგრამ ამდენი შესაძლებლობებიც არა მაქრო, ასე ყველა მოვისყიდო ეს და მერე ეს ბოლოს და ბოლოს ეს ხო შეურაცხყოფა არის აი იმ ქვეყნებისთვის, ვინც ამას აკეთებს, არა იქ ნორვეგია იყო ჯერ, ეხლა პოლონეთია, ამით ხლა ვერავის ვარ დაამცირებენ, არაფერი არ ფაქტები არ იცვლება და იქ ცეონტენ ესე მე რომ კითხოთ, იმიტომ რომ ეს არის ქვეყანა, არის ევროკავშირის წევრია, უზარმაზარი ქვეყანა, ხარდამჭერი ჩვენი და რა თქვენ ეს მტრული დამოკიდებულება. რუსული ოცნების მხრიდან ადეკვატური პასუხის მოლოდინი არც გვაქვს, არც ჩვენ, არც ჩვენს ევროპელ პარტნიორებს. მათი მხრიდან მიშა სააკაშვილის ეს მთელი სერია, ასე ვთქვათ, დაჯილდოებების არის იმის აღიარება, რომ მათ ძალიან კარგად იციან თუ ვინ არის მიხეილ სააკაშვილი როგორც პოლიტიკური ფიგურა. ეხლა რუსული ოცნება უკვე კრემლიდან იღებს კაცილებით უფრო აი ძალიან კაფიო გზავნილებს და აქედან გამომდინარე შეფერხდა ეს წინსვლა. ამას ხედავენ ჩვენი პარტნიორები და აქედან გამომდინარე ისინი ამბობენ და აკეთებენ ძალიან პირდაპირ დაუფარავ მოწოდებას თუ ვინ არის ევროპის მეგობარი, ვინ დაიწყო საქართველოში რეფორმები. საქართველოს ხელისუფლება ზოგადად არა ადეკვატორია ყველა იმ დადებითი მოვლენის მიმართ, როგორც საქართველოს მიმართ არ ხდება ხოლმე ჩვენი პარტნიორებისგან. მიხეილ სააკაშვილი არის გამორჩეული მსოფლიო პოლიტიკური ფიგურა და დღეს მას გადაეცემა თავისუფლებისთვის ბრძოლისთვის და მებრძოლ პოლიტიკოსის ჯილდო. დღეს აქ დაჯილდოების პარალელურად არის გამოფენაც მოწყობილი, სადაც წარმოდგენილი არის ის მტკიცებულებები, რომელიც პროკურატურას აქვს მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, ეგრეთ წოდებულ პიჯაკების საქმეში და მათი დიდი ნაწილი არის მათ შორის პოლონეთთან დაკავშირებული. მაგალითად არის ლეხ და მარია კაჩინსკების საფლავზე საქართველოს პრეზიდენტისა და პირველი ლედის თაიგულით მისვლის მთელი ხარჯი, ასევე მარია კაჩინსკას ხსოვნის ღონისძიებისთვის მიკროფონების დაქირავების ხარჯი და ასე შემდეგ და მეტი თვალსაჩინოების ის
რეალურად რას ედავება საქართველოს პროკურატურა ბიჯაკების საქმეზე, სწორედ ამიტომ არის მოწყობილი დღეს აქ ეს გამოფენა და საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ ეს დაჯილდოების ცერემონია არის სწორედ სმოლენსკის ტრაგედიიდან 13 წლის თავზე იმართება, ასე რომ ჩვენ ველოდებით უკვე დაჯილდოების ცერემონიალს წუთი წუთზე და მთავარი არხის მაყურებელი ამ დაჯილდოებას პირდაპირ ეთერში ადევნებს თვალს. Tatia, gmadlob, Tatia Zozonova saobrobda pirdapir eterši. Nika Gvaramias tavisuflebis muzdraoba kveqnis pargebs gasda Shertebul Shtatebshi mtskhovrebi kartveli hekimebi muzdraobashi ertiandebian da Sakartvelos prezidents mimartavan medikosebi romlebits miichneven rom mtavari arkhis damputzneblis politikuri patimrobidan gatavisufleba kritikulad mnishvnelovania kveqnis evropuli perspektivis gzaze Salome Zurabishvilis moutsodeben sheiqalos media menedjeri da realuri tsvlili sheitanos 12 punktiani rekomendatsiis shesrulebashi tserils romloshits mtavari arkhis damputzneblis sruli mkhardachera gamokhatuli Shertebul Shtatebshi moqvatse 25 Congratulat de rață, Ria Mimatua și Amișa Sahepcio, în jurnalistii din Ogigauri sau Grăbs Pirda Piretărși. Nika Gvaramias, srulia de absurduli da helovnurat shetxsuli braldebit da patimreba khelsushlis sakartvelos eurointegratsias. Mtavari arxis direktori politpatimaria da is dauqovneblivi unda gatavisuptes tseria mimartvashi romelsats khels amerikashi mtskhovrebi 25 kartveli ekimi atsers. Qela madgani ertmat mimartav sakartvelos prezidents ofitsialuri tserilit da moitkhoven sheiqalos mtavari arxis direktori da gatavisuplos ukanono patimrobidan. Mimartvashi ekimebi amboben rom Nika Gvaramias gatavisuplebi საკითხი ასევე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე, რადგან შესასრულებელი 12 პუნქტის მეშვიდე პუნქტი სწორედ მედიის ზეწოლისგან და გავლენებისგან თავისუფლებას ნიშნავს და ფაქტია, რომ სხვა დანარჩენ პუნქტებთან ერთად ქართული ოცნების ხელისუფლება ვერც ამ პუნქტს ასრულებს. Ან გვინდა რომ მიმართოთ ქალბატონ პრეზიდენტ Salome Zurabishvilis, ვისთვისაც ევროპულ ოჯახში ინტეგრაცია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიწყალოს ნიკა და ამიტომ ამტკიცოს, რომ მართლა გულისხმობს საქმეში, განახორციელებს იმას, რასაც სიტყვით ამბობს. აიჭირო ადამიანი იმისთვის, რომ სახელმწიფო მანქანით შვილი სადღაც წაიყვანა, ეხა ეს არის სასაცილო. Მე მაქვს აგერ სამსახურის მანქანა და ხანდახან ვიყენებ ეხა ჩემი ოჯახისთვის და ამისთვის მე აქ არავინ ამიჯერს. Ამიტომ ფაქტიურად ეს სასაცილოა. სატირალი რომ არ იყოს ხომ? Ორი დღის წინ Nika Gvaramias მხარდამჭერ მოძრაობას შეუერთდნენ მსახიობები, მომღერლები, რეჟისორები და სხვა ხელოვანები. Მათ ერთობლივი ბრიფინგიც მოაწყეს და ერთხმად მიმართეს Salome Zurabishvilis Gvaramias გათავისუფლების მოთხოვნით და სწორედ ამას მოჰყვა მოგვიანებით თავდასხმა ყველა ამ ხელოვანზე. Შალვა რამიშვილმა თავის გადაცემაში შეურაცხყოფალი ფრაზებით მოიხსენია რამდენიმე მომღერალი. Რამიშვილს დღეს უკვე პატა ბურჯულაძე სასამართლოში უჩივის, მსოფლიო ბანი რამიშვილს ცილის წამებაში ადანაშაულებს და აპირებს დავა სწორედ სასამართლოში გააგრძელოს. საგამოძიებო უწყებას დღეს ორგანიზაცია კონცეპტ არტის დირექტორმა თეონა ჯორბენაძემაც მიმართა, მას შემდეგ რაც მისამართით ბერა ივანიშვილის ძმა კაცმა Salome Bakuradzis ქმარმა და უბრალოდ ქართული ოცნების მეგობარმა ლაშა ბასლანძემ მუქარის შემცვალის სტატუსი დაწერა და ჯორბენაძეს დაემუქრა. ყველა ეს ადამიანი, ხელოვანები გახდნენ მიზანმიმართული თავდასხმის მსხვერპლი. მათ შესახებ ბოლო დღეებში სოციალურ ქსელში ტროლბოტების მიერ თავდასხმა მიმდინარეობდა და ცდილობდნენ საზოგადოებისთვის საყვარელი ადამიანების გაშავება. საუბარი არის მაგალითად მერაბ სეფაშვილზე, თამრიკო ჭოხონელიძეზე, ლელა წურწუმიაზე და სხვა საზოგადოებისთვის ნაცნობ სახეებზე. ადამიანი არის დაბადებული და შექმნილი იმისთვის, რომ ვიღაცა ცელი დასწამოს და რამე ცუდი გააკეთოს. კარგი, მას არ გაუკეთებია და ცხოვრებაში არაფერი. და აი საინტერესოა იმ ქალბატონები რო უჩივლია, რატომ არ არის ჯერ კიდევ ამაში გამოკითხული. მაგრამ ეხა ისეთი რამე წამოცდა უკვე ჩემზე, რაც უკვე 6 წელია პროკურატურას კი ვერ ვეტავს ხმისამოღებას და მას ამოცდა ისეთ რამე, რომ მე თურმე თაღლითობაშია მხილებული და ბავშვების ფულის მიტაცებაში. ვამზადებთ ახლა ამას არჩევს და რაღაც ჩქარება შევიტან თანამედროვე მომალკვირაში ალბათ. რა ყველაფერს მომზადება უნდა, რომ ყველაფერი პროფესიონალ მაღლად იყოს ადვოკატი ჩემი შეიტანს ყველაფერს. უკიდურეს შეურაცხყოფას აყენებდნენ აი ამ თამრიკო ჭოხონელიძეს, მერაბს და პატას. დავწერე რაც
etroba ძალიან რაც მოხდათ ძალიან მაგრა რატომაც დაიწყო ეს ჩემს წინამდგეს კამპანია რომ ვისაც ამაზე გული არ შეგტკივათ რაც ხდება და თქვენთვის სულერთია უბრალოდ ჩვენი ღირებულებები ერთმანეთს არ ემთხოვა და კონცეპტ არტი თქვენთან ვერ ითანამშრომლებს და აირჩიეთ თუ გინდათ იქიაროთ ჩვენ ვეღარ ვითანამშრომლებთ წარმოუდგენელია და უპატიებელია როდესაც და თუ კი არ გამოიძიებენ ამ საქმეს და თუ კი ასეთი ტიპის აგრესიები არ იქნება ახმული როგორც დანაშაული, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან მალე მივალთ იმ პირდაპირ განადგურებაზე. თეონას უკან არის ძალიან დიდი მუსიკოსების და წარმოწებული ადამიანების ჯარი. Treti dre zlirdeba da partovdeba Nika Guaramias mkhardamjeri organizatsia sul upro izrdeba im adamianebis ritsqvi romlebits tavari arxis generaluri direktoris gatavisuflebas moitkhoven da prezidents pirdapir mimartaven sheiqalos media menedjeri da amastan ertad aseve zlirdeba otsnebis propagandistuli mankanats sakhelisuflo media sashvalebebi otsnebis liderebi da matmier dakiravebuli trollbotebi sul upro meti zalit uteven qela im adamians vins Nika Guaramias gatavisuflebas moitkhos da ins khalisuflebas medis devnashi adanashaulebs. Madloba es Nino Gigauri iqo. გაერთიანებულმა სამეფომ რუსი ოლიგარქების გარემოცვას ახალი სანქციები დაუწესა. შეზღუდვები ეხებათ მათ, ვინც უკვე სანქცირებულ რუს ოლიგარქებს თავიანთი აქტივების დამალვაში ეხმარებიან. მათ შორის არიან პუტინის მოკავშირე სანქცირებული ოლიგარქის ვლადიმერ ევტუშენკოვის ნათესავები. პაკეტი შეეხო ევტუშენკოვის მეუღლეს, შვილებს და მეუღლეს, რომელიც ქმნის კომპანიებს თუ ბანკებში სხვადასხვა პოზიციებს იკავებს. დასანქცირდა ევტუშენკოვის კიდევ ერთი შვილი და რუსი ოლიგარქის ვიქტორ მედვედჩუკის მეუღლეც. სამხედრო სამსახურში გაწვევის წესი იცვლება. ქართულ ოცნებას სამხედრო კოდექსში შეაქვს ცვლილებები, რომლებიც სამხედრო ექსპერტების კრიტიკას იმსახურებს. ახალი წესით გაწვევის გადავადების საფუძველი შესაძლოა გახდეს საჯარო უწყებაში მუშაობა. რელიგიური კონფესიის წევრობა კი აღარავითარ გარანტიებს აღარ იძლევა და მხოლოდ მართლმადიდებელ სასულიერო პირებს ექნებათ უფლება უარი თქვან ჯარში სამსახურზე. ახალი კანონპროექტის კრიტიკოსები მიიჩნევენ, რომ ასეთი მიდგომით ხელისუფლება საჯარო მოხელეების და ეკლესიის კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერის მიღებას ცდილობს. Მე მინდა გთხოვოთ სამწიოთ ხელი, ვინ არის მომხრე? Parlamentul თავდაცვის კომიტეტმა მეორე მოსმენით დაამტკიცა თავდაცვის ახალი კოდექსი, რომლის მიხედვითაც სავალდებულო სამხედრო სამსახურს აღარ გაივლიან ის ახალგაზრდები, რომლებიც საჯარო სამსახურში იქნებიან დასაქმებულები. Მაგალითად, ჯარში აღარ წავლენ იუსტიციის სამინისტროში, უსაფრთხოების სამსახურსა თუ პროკურატურის თანამშრომლები. Სამხედრო ექსპერტები და პოლიტიკოსები თავდაცვის სამინისტროს ამ გადაწყვეტილებას აბსურდულად მიიჩნევენ. Ძალიან ნეგატიურად ვუყურებ, რა თქმა უნდა, მთელ მსოფლიოში პრაქტიკა არის ისეთი, რომ საჯარო სამსახურში ადამიანს დაიწყოს მუშაობა, ამისათვის აუცილებელია, რომ სამხედრო სამსახური კონდეს გავლილი. უმეტესწილად ასე არის ხოლმე და არა პირიქით. სხვას საერთოდ როგორ შეიძლება ეს მოთხოვნით, უმეტეს თუ კერძო სექტორში აპირებს ადამიანს მუშაობას და პირიქით. ლოგიკა ის არის, რომ რაღაცა თუ ჩემიანი არ გავაბრაზო, ჩემიანს მოუვარო და ის რაღაცა ძალადობის მექანიზმები განმახორციელო არა ჩემიანებს. ამავე კოდექსის თანახმად სავალდებულო სამსახურს თავს დააღწევენ მართლმადიდებელი სასულიერო პირები. ამ კანონპროექტში არ წერია, თუმცა ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის არსებობს საკონსტიტუციო შეთანხმება, რაც კანონებზე მაღლადგას, რომლის მიხედვითაც სასულიერო პირებს არ აქვთ სამხედრო სამსახურის გავლის ვალდებულება. განსხვავებულია მიდგომა რელიგიურ უმცირესობებზე. მათ მოუწევთ არასამხედრო ალტერნატიული შრომითი სამსახურის გავლა. არასამთავრობო ორგანიზაციები ამ კანონპროექტს დისკრიმინაციულს უწოდებენ. ახალი თავდაცვის პროექტი ეთვალისწინებს დისკრიმინაციას რელიგიის ნიშნით, რადგან მხოლოდ მართლმადიდებელ სასულიერო პირებს ექნებათ პრივილეგია, რომ არ გაიერონ სამხედრო ვალდებულება არ მოიხადონ. ახლა უკვე ვალდებული იქნებიან სასულიერო პირები გარდა მართლმადიდებლებისა, რომ გაიარონ ალტერნატიული ფორმით სამხედრო სამსახური. მიგვაჩნია დისკრიმინაციულად და პირდაპირ ბიბლიური თავისუფლების წინააღმდეგ ბრძოლად, იმიტომ რომ ანუ ყველა ადამიანი კანონის წინაშე უნდა იყოს თანასწორი, მაგრამ არსებობს ან ადამიანები, ვინც კანონზე მაღლა იდგებიან და იმის გამო, რომ საპატრიარქო და მთავრობა ერთმანეთში ესე მორიგდა და მათ კონკორდატ იცავს, მხოლოდ და მხოლოდ ისინი არ წავლენ. კოდექსში შესული ცვლილებების თანახმად სამხედრო სამსახურში გაწვევის გადავადების საფუძველი მოსაკრებელი აღარ იქნება. ცვლილებების თავდაპირველი ვერსიით გადავადების მოსაკრებელი ერთჯერადად 10000 ლარი უნდა ყოფილიყო, თუმცა ეს პუნქტი საერთოდ გაუქმდა. ამავე კოდექსის თანახმად უფლება მოვალეობები გაეზარდა სამხედრო პოლიციას. კერძოდ სამხედრო პოლიციას ექნება უფლებამოსილება გამოაცხადოს ძებნა პირზე, რომელიც თავს აარიდებს წვევამდელთა ეროვნულ სამხედრო სამსახურში გაწვევას და საჭიროების შემთხვევაში წარადგენს შესაბამის სამსახურში.
Rad smeti discriminațiul și anațării cineva magalitat, zalova structurii și tasa cmevului pirebis, s-a făcut să se acordă ca tau istupleva să mă cauși, rebite mit uprometat problemuri cineva, ahal gaz de bistuis, es canon. Samhedro experte bi generlebi, tavdați și samunistro surceven, samhedro samsahuși gazovis, esis șețulis magiurat, toiam de lebistuis, arsebuli gare moșețualus, s-a gerous rebeptan darajet, comis nasul de ahal gazer de specialuri, urtunebi unde utar de bodet, s-a cirobișem trăvașinom, ieragis hmare băiți odrenda cu ranes camuat gânen, cindeba kitua, mașini rasiș ciurdeba, tavdați și samunistro samcanon proiectist amtkiceba, tevici ancota de darts munebulierum, ahal codex cartul iot neba satavisot camui reneps. Codexul romanesc clar e ganchilul, ca e gari pirdapir corupție scară. Mă vor putea că de mîndat corupțiile politicuri generalist conde samitom rom. Adamiani romanesc clar. Nasnobe bidemotsko ben zalomnevši ih prokuraturaši și nagan sakmer saministrši și hebi sistema și dați șemdec. Radkovda, Jari da Gantavi su plebeda, etrenor, ai mis sanatsulaši, nu domoksehma, mama o la ce ne bise. Tavdacuis comitetis taumjdomare, Irakli Beraia Romelmac, tavdacuis ahali codexi de antkisada Romelsac, valdebule bauk sazogadoiba informire buligos, criticul medias, arila parakeba da agresiulia. Ce an samarțuin o dicție, vitra, scrager githar, scrager githar, tu arce agățe rebit, arce gise bagta arape, adamien, geuneba, arce agățe rebit, adamien, geuneba, arce agățe rebit, geuneba. Ce an samarțuin o dicție, vitra, scrager githar, tu arce agățe Specialistii biotsneva surceven gazardos tavdatsvis biudzheti imisatvis rom samkhedroebma ghirseuli khelpasebi aigonda. Kveqanam mnishnolovani tavdatsviti sheiaragheba sheidzinos, radgan autsiloblobis shemtkhovashi mters tsinaagmdegoba gauzios. Mters romelsats sakartvelos 20% okupirebuli aks. Akhali kanon proekti ki sabolo damtkitsebamde sessiaze unda gavides. Tavdatsvis saministros akhal kodeks kritika ukve moqva. Akhla jeri kartul otsnebazia damtkitsebs tu ara gazvevis ts am sakhit. Deda Shvilis mkvlelis dashjas moitkhovs, ras khema aks braldebulis datsvas da gamotskhadeba tu ara mkvlobashi da danashaulebuli mamakatsi sheuratskhada. Samu damos vitkhov, jereti me 20 tselze mkonda pretenzia, ras kia 20 tselze.